დღეს ვიკა კალანდიას რუბრიკის სტუმარი არის ნამდვილად გამორჩეული, მშვენიერი, გონიერი და ძალიან კარგი ადამიანი, მოდელი თაკო ნაცვლიშვილი და ერთი სული მოქვს, როდის ნახავთ, გთხოვთ ჩართოთ ფირი. დიონ შიდობისა. Ახალ სეზონზე ჩემი პირველი სტუმარია, გამორჩეულად მშვენიერი, ჭკვიანი, წარმატებული ახალგაზრდა ქალი, თაკო ნაცვლიშვილი. Თაკო, მადლობა, რომ მოიცალე ჩვენთვის. Მადლობა მოწვევისთვის. Გუშინ ჩამოხვედი საქართველოში, ძალიან ცნობილი ბრენდის ინტიმისიმის ჩვენებაზე გამოხვედი. როგორი შთაბეჭდილებები დაბრუნდი, მოგვიყევი? Მშვენიერი შთაბეჭდილებები, ხო, გუშინ ჩამოვედი. იყო ინტიმისიმის 2023 წლის გაზაფხული, ზაფხულის კოლექცია. ჩვენება ჩატარდა ვერონაში. ეს იყო ჩემი ალბათ ერთი მეხუთე თანამშრომლობა ინტიმისიმისთან, იმიტომ რომ არაერთ სარეკლამო რგოლში გადავიღე მანამდე და ასევე მესამე ჩვენება იყო ეს ჩემთვის და რაღაც უკვე ერთი ოჯახივით შევიკარეთ, აი მახსენდება აი არმანისთან თანამშრომლობა. ხედავ ბევრს გავსებას, ზუსტად ესე დაიწყო არმანისთანაც და იქაც სადღაც ათ ჩვენებაზე გამოვედი. ძალიან საინტერესო სიახლეები გაქვს. შენი საქმე წამოიწყე, ქალის ეკო თეთრეული. აუცილებლად უნდა გითხრა, რომ ძალიან მომეწონა შეფუთვა, ბრენდინგი, იდეა, ყველაფერი და კიდევ უფრო დეტალურად მინდა რომ მოგვიყვე, რა არის შეიდიში. შეიდიში არის ქალის თეთრეულის ბრენდი, რომელიც არის მორგებული თავიდან ბოლომდე ეკომეგობრულობაზე. ამის იდეა გამიჩნდა უნივერსიტეტში, როდესაც დავამთავრე. ძალიან დიდი ხანია გატაცებული ვარ ქალის თეთრეულით და აი მართლა აი უცხოჭის რო დავდივარ, აი ერთი დღე არ გავა ისე, რომ აი არ შევია, რომ არ დავათვალია, რომ როდესაც ვნახავ შოპინგო. Су ისე ხდებოდა, რომ მიწევდა ბევრ გადაღებებში მონაწილეობის მიღება, ან ქალის თეთრეულის გადაღებებში. ძალიან ბევრი ბრენდი გავიცანი, ჩავიხედე შიდა სამზარეულოში, მიწევდა მარკეტოლოგებთან ურთიერთობაც. ძალიან ბევრი, თქვა, საცვლები მოვირგე და ზოგი მომწონდა, ზოგი არ მომწონდა, ზოგი კარგად მქონდა, ცუდად და ის სულ მქონდა ეს ფიქრები, აი როგორ შევცვლიდი, რომ ეს რო ჩემი ყოფილიყო, აი როგორ გადავაკეთებდი და სწორედ აი აქედან დაიწყო ეს, მომივიდა ეს იდეა, რომ საქართველოში, ანუ საქართველოს ბაზარზე არ არსებობს, ასე ვთქვათ, ქართული პრემიუმ ლანჟერის ბრენდი. Да, გადავწყვიტე, რომ რატომაც არა მოდი მე ვიქნები ის, ვინც ამას დაიწყებს. ყველაზე მეტად რაც მიხარია, არის ის, რომ ეს ბრენდი არის თავიდან ბოლომდე ეკომეგობრული. ჩვენ ვიყენებთ უმაღლესი ხარისხის ქსოვილებს. ჩვენი მომწოდებლები და პარტნიორები არიან კომპანიები, რომლებიც ახდენენ ამ გადამუშავებას ამ ქსოვილების და ასევე ერთ-ერთი მთავარი პარტნიორი ჩვენი არის LVMH-ის ახალი პლატფორმა Monastorsi. LVMH არის Louis Vuitton-ის და Moet Hennessy-ის ჰოლდინგი, რომლის ქვეშ გაერთიანებული არის ძალიან ბევრი ბრენდი, მაგალითად Loewe, Dior, თვითონ Louis Vuitton-ი და ასე შემდეგ. და მათ ჩამოაყალიბეს ახალი პლატფორმა, სადაც ყიდიან ნაჭრებს აი ნაჭრებს, რომლებიც ბრენდებმა მოდისახლებმა არ გამოიყენეს. ადრე ეს ნაჭრები მიდიოდა ნაკავსაღალზე და რამოდენიმე ბრენდი წვავდა და ეს ძალიან ცუდი ტონი იყო და ძალიან დიდი სკანდალი აგორდა ამაზე და სადღაც ერთი წელია ეს პლატფორმა დაარსდა და არა მარტო ეს, ჩვენ თანამშრომლობთ რამოდენიმესთან და ყველა პროდუქტი რაც შევქმნით არის ამ ქსოვილებისგან შექმნილი და ვუწყობთ ხელს ასე ვთქვათ, ბრუნვად მოდას. მინდა რომ რადგან ქართული ბრენდია, სახელიც რაღაცნაირად საქართველოსთან ახლოს ყოფილიყო და დაიწყო მოძიება ძველ ქართული საცვლების სახელწოდებებზე. Да, აღმოვაჩინე შეიძლება ერთ-ერთი შესატყვისი არის ამ საცვლების და სპარსული სიტყვა არის, მაგრამ ძველ ქართულში გამოიყენებოდა როგორც ქალის და მამაკაცის შიდა სამოსი საცვლები. ინსპირაცია მაქედან ავიღე და დავარქვით ჩვენ ბრენდსაც შეიძლება. კი, ნამდვილად ქალის თეთრეულის მწარმოებელ ძალიან ბევრ ცნობილ კომპანიასთან გიმუშავია როგორც მოდელს და ეს გამოცდილებაც დაგეხმარა შენი ბრენდის სრულყოფაში. არა ჩვეულებრივია, მეცხადი ამ მიმართულებითაც ძალიან დიდ წარმატებას გისურვებ და ზუსტად ვიცი, რომ ზუსტად ისე გამოგივა ყველაფერი როგორც ჩაფიქრებული გაქვს. ძალიან დიდი მადლობა, მეც მეტი მაქვს. ძალიან პატარა ასაკიდან გვახარებ შენი წარმატებები და მიღწევებით. საოცარ სამოდელო სააგენტოებთან თანამშრომლობა, უდიდეს მოდის სახლების ჩვენებებზე გამოსვლა, მათ ფოტოსესიებში და რეკლამებში მონაწილეობის მიღება, ყველაფერი გვახსოვს. მაგრამ ამასთან ერთად ყოველთვის მკაფიოდ ჩანდა, მიუხედავად შენი დატვირთული და წარმატებული სამოდელო კარიერისა, რომ სწავლა განათლება შენთვის მეორე ხარისხი
მნიშვნელოვანი არც ერთ ეტაპზე არ ყოფილა. ხო მართალი ვარ? კი, მართალია. შარშან დავამთავრე მილანში სწავლობდი 3 წელი მოდის მარკეტინგზე და კომუნიკაციაზე და ძალიან დიდი გამოცდილება მომცა, ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანი გავიცანი, მის შემდეგ დამეხმარა ბევრ ჩემ პირად საქმეებში, თუნდაც ახლა წამოვიწყეს ჩემი ბრენდი, თვითონ ეს გამოცდილება და უნივერსიტეტმა ძალიან ბევრი რაღაც მომცა და მაღალ ქულებსაც დავამთავრე და გადაღებებსაც არ ვიძახდი უარს და ისე დავალაგე რომ ორი საქმე ერთად გავუმევით. თაკო, არაჩვეულებრივი ოჯახი ყავს. გვიანბე მათზეც. ჩვენთვის ყველასთვის ძალიან საყვარელი ნინოცკიტიშვილი როგორი დედა მკაცრი იყო? ხო, აი ადრე უფრო მკაცრი იყო, როცა პატარა ვიყავი, ცოტა მკაცრად მსდიდნენ ჩემები. მაგრამ აი დროთა განმავლობაში უკვე რაღაც უფრო მეგობრული ურთიერთობა ჩამოგვიყარებდა მე და ნინოს და ძალიან მიხარია ეს ფაქტი. და თავად როგორ გახასიათებენ შენი ოჯახის წევრები? როგორი ბავშვი იყავიო? Ну, ბავშვობაში მახსოვს, რომ ან სულ ამბობენ, რომ პატარა რო იყავი, ყველაზე ცალკე და ყველაზე გადარეული ბავშვია და ეხლა როგორ მახასიათებენ, ესე ჯიუტს ალბათ რა, რაც მაგათი ლაპარაკიდან მესმის, ჯიუტი და მიმწოლი ხარო, სულ მაგას აღნიშნავ და მართლაც ესე არის, თუ რაღაცას გადავწყვეტავ და მართლა მიღებული მაქვს ეს გადაწყვეტილება, არავის აღარ ვეკითხები, შეიძლება აზრი გავითვალისწინო, მაგრამ ჩემ გადაწყვეტილებას ბოლომდე გავიტან. ხო, ნუ ეგ მაქვს. თაკო, რამდენად ჩართული ხარ ნინოს სამოდელო სააგენტოს მუშაობაში? ვეხმარები მაქსიმალურად, რაც შემიძლია, როდესაც აქ ვარ. Убрал чартული ვარ იმ კუთხით, რომ ძალიან დიდი ხანია თვალს ვადევნე ბავშვობიდან, ვისწავლე ეს ძალიან ბევრი რაღაც ნინოსგან, მენეჯმენტის ამბებიც კარგად შევისწავლე და შესაძაც ვჭირდები ხოლმე ყოველთვის პატარ-პატარა რაღაცებში ვეხმარები. როგორც თვითონ თავიდან ძალიან ხელი შემიწყო, რომ უცხოეთში მიპოვა ესეთი სააგენტოები, ვინც ჩემით დაინტერესდნენ და არა მარტო მე, ასევე სხვა ქართველი მოდელებიც ვერ იქნებოდნენ დღეს იმ წერვალებზე, რომელზეც არიან და მართლა ძალიან დიდ საქმეს აკეთებს ნინო მოდელების უცხოეთში პოპულარიზაციით. ძალიან რთული პროფესია მოდელობა, საოცრად სტრესული. შენს ქონია ხო რთული პერიოდები? კი, მეც ხშირად ვქონია რთული პერიოდები, თუნდაც აი როდესაც დადიხარ ამდენ კასტინგზე, ნუ აი მართლა აი დილიდან საღამომდე და იცი რომ აქედან თითქმრავლესობა შეიძლება გითხრას უარი და ეს მე შენ თვითშეფასებაზეც მოქმედებს და ადრეულ ასაკში შესაძ სამ ყველაფერს ეგუები ძალიან რთულია და უნდა იყო მზად ფსიქოლოგიურად რომ ეს სტრესი რაღაცნაირად სხვანაირად შემოატრიალო და არ მიიღო შენ თავზე ეს უარის თქმა რაღაც შენ ნაკლად, იმიტომ რომ ეს ისე არ არის. და ასევე მოდელებისგანაც ხშირად ყოფილა ბექსტეიჯში რაღაცები გადაუცვლიათ, გადმოუცვლიათ და ეს მახსენდება. ყოფილა შენ შემთხვევაში? კი, ეს მახსენდება ყველაზე რთულად, იმიტომ რომ ნუ პირველი ჩემი სადებიუტო ჩვენება მქონდა პარიზის მოდის კვირეულზე, გამოდიოდი ვერსაჩეს ჩვენებაზე. ჩემი ჯერი რომ მოვიდა და ფეხსაც მელი რომ უნდა ჩამეცვა და ვსა უკვე უნდა გავიდე პოდიუმზე, ვიცოდა, ანუ ძალიან მიჭერს და დავხედე და ხედავ რომ ორი ზომით პატარა არის და აი მან უკვე დამეწყო პანიკა, ისტერიკა და ვეუბნები რომ ეს ჩემი ფეხსაცმელი არ არის, ვიღაცამ შემიცვალა, იმიტომ რომ რეპეტიციის მერე დავდე ჩემი კაბის ქვეშ და ვხედავ რომ ანუ ორი ზომით პატარა მხდება და ვინ გადაცვალა, თქო ვიღაცამ გადაცვალა რა, იმიტომ რომ მახსოვს რომ ვიღაცა ამეძებდა მაგ ზომის ფეხსაცმელს, ეჭვი მაქვს რომ ვიღაცამ შეცვალა ჩვენებამდე. თან მახსოვს რომ 16-ის ვიყავი, ისედაც ძალიან ნერვიულობდი რომ ანუ პირველი ჩემი ჩვენება ვერსაჩეზე გამოვიდივარა. წარმატებით გამოვედი. თაკო, ყველაზე მეტად რა გიზიდავს და ხიბლავს ადამიანში? პირველ რიგში სილაღე და იუმორის გრძნობა რა აქვს ადამიანს, ან სიამოვნებს. ასევე ძალიან მიყვარს ერთგული ადამიანები და ყველაზე მნიშვნელოვანი არის რომ ადამიანი ვინც გვერდით ყავს იყოს ბოლომდე შენი ერთგული და რაღაც ორ პირობა და მსგავსი რაღაცები არ შეეშალოს. და მესამე ჭკვიანი და თავდაჯერებული ადამიანები მიზიდავენ. ყვავილებს ალბათ ხშირად ჩუქნიან. გიყვარს? ყვავილები მიყვარს ძალიან, ოღონდ რომ ჩუქნიან ეგ არა. უბრალოდ ყვავილების მიმართ მაქვს რაღაც განსაკუთრებული დამოკიდებულება, მე დედა ჩემსაც ძალიან უყვარს და სახლში თუ ამრავი ყვავილი გვაქვს.
აი ძალიან ზუსტ ადგილას მოგიყვანე მაშინ. გარდენიაში ვიმყოფებით ერთ-ერთ ყველაზე მშვენიერ და ჯადოსნურ ადგილას თბილისში. აქ ყველაზე კარგად ზუსტად იციან თუ როგორ უნდა მოუვარონ და მოვუაროთ ზოგადად ყვავილებს. მოდით ან ახალი უნარჩვევებიც ავითვისოთ და ისე ჩავწეროთ ბლიც კითხვები. დავიდეთ. თაკო, შენთვის ყველაზე ლამაზი ყვავილი რომელია? ძალიან მომწონს ტიტები და ანემონები. შენი პირველი ჩვენება იყო ვერსაჩესი, ხო სწორად მახსოვს? აი ყველაზე გამორჩეული და დასამახსოვრებელი რომელი იყო მაინც? ყველაზე გამორჩეული ალბათ დიორის ჩვენება, იმიტომ რომ ძალიან რთული არის რომ მოხვდე მათთან ჩვენებაზე და მახსოვს ძალიან დიდი დრო დამჭირდა იმისთვის რომ ну მომეწონებინა თავი, იმიტომ რომ 5 ჯერ დამიბარეს კასტინგზე და საბოლოოდ დამამტკიცეს და იმდენად გამიხარდა, რომ ალბათ ჩემთვის ყველაზე ანუ საყვარელი ბრენდი არის და ყველაზე მეტად მინდოდა რომ აქ ჩვენებაზე გამოვსულიყავით. პარიზია შენთვის მოდის დედაქალაქი თუ სხვა? ჩემთვის მილანი არის მოდის დედაქალაქი. ჩემი და არა მხოლოდ ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი მსახიობია ჯულია რობერტსი. ერთად გადაგიღეს რეკლამაში. მომიყევი როგორი იყო სამუშაო პროცესი და როგორი გოგოა, ხო ძალიან მაგარი. ძალიან, აი მართლა ზედმეტად უშუალო, მეგობრული და რო შემოვიდა მახსოვს, აი შემოანათაც. ჩვენი თანამშრომლობა შედგა დაახლოებით 3 წლის წინ ვერონაში იყო კალცედონიას გადაღება. და ну თვითონ რეკლამაში ჩანს რომ ვითომ პარიზში ვართ, მაგრამ ეს ყველაფერი დადგმული იყო უკან ფონის, ისე იყო აწყობილი რომ ვითომ პარიზში შემოდის კალცედონიას მაღაზიაში და მე ვიყავი კონსულტანტის როლში და შემოდის და რაღაც გამარჯვა, ან ჩაო და მეც ვეღრმე ჩაო ჯულია და მოკლედ ძალიან საინტერესო იყო ეს ყველაფერი. მანამდე ძალიან ბევრი ცნობილ ადამიანთან ერთად მიმუშავია, მაგრამ არასდროს კინომსახიობთან და ძალიან საინტერესო იყო საინტერესო სამუშაო პროცესი და ყველაზე მეტად რამაც აღმოფთოვანა და მანამდე მითქვამს ინტერვიუებში ის იყო რომ ყავდა სამი დუბლიორი და ადამიანი მოდიოდა მარტო იმ კადრებზე, სადაც წინიდან ჩანდა და ნარჩენს ყველაფერს დუბლიორებს უყურებდნენ, ხო. მე არ ყავდა დუბლიორები, ხო, მე მთელი დღე ვითექი ესე. მაგრამ ნუ საინტერესო გამოცდილება იყო ნამდვილად. ძალიან მაინტერესებს შენი საყვარელი წიგნი. ჩემი საყვარელი წიგნი არის სამი მეგობარი რემარკის. და ფილმი? რონ ჰოვარდის ბწყინვალე გონება. კარგი. ლეონარდო დიკაპრიო თუ ბრედ პიტი? ლეონარდო დიკაპრიოს ახალგაზრდობა და ახლანდელი ბრედ პიტი, ხო? და ტიმოთე შალამე თუ ედრიენ ბროუდი? ტიმოთე შალამე. ივსა ლორანი თუ შანელი? ივსა ლორანი. ზოი კრავიცი თუ კაია გერბერი? ზოი კრავიცი, რა თქმა უნდა. ერთნაირი გემოვნება ქონია, მინდა გითხრა. კარგი, თაკო, ძალიან სასიამოვნოა და საინტერესოა შენთან საუბარი. და ეხლა მოგითხოვოთ მე ბაღე ელენეს. შემოგვიერთდა ეს. მე ვიღოთ მისგან რჩევები. ელენე, გამარჯობა, მოგესალმებით პირველ რიგში. მადლობა რომ გვეხმარები. ესე იგი, რას ვაკეთოთ ეხლა ჩვენ და ვისწავლოთ თაკო, როგორ უნდა გადაირგა სცენარი, ან ერთი ქოთნიდან მეორეში. პირველ რიგში რას ვაკეთებთ? პირველ რიგში ცოტა ნედაგი უნდა იყოს. ხო, მე დაგეხმარებით თუ შეიძლება. საკვარისია? არა, ეგ ბევრი იქ ბევრია. იმიტომ რომ ასეც მოყვება ნედაგი, თვითონ მოყვის. ასე? ცოტა კიდე მოვაკრთ. შემდეგ სცენარის ვიღებთ აქედან. ხო. ვეცადოთ რომ თავის მიწიანად გადავიტანოთ, მაგრამ ამ შემთხვევაში თუ ცოტა მოშორ და არაფერი არ უჭირს. ნახეთ აქედან ცოტა მიწა გაუნთავისოთ. ნახეთ, აი თესვი უნდა კონდეს. ქოთანთან კიდე დავამატო მიწა. კი, ეხლა დაჭიდება მიწის დამატება. და სასწრაფო წყალი უნდა, ხო თუ არა? აი, იცით სუკულენტებსაც არ უყვარს როგორც კაქტუს ბევრი წყალი, ამიტომ ეხლა გადარგვისას ჯობია რომ მოვწყოთ, თუმცა შემდეგ ერთი კვირა მაინც მას მოწყვა აღარ დაჭიდება. თაკო, შეხედე ჩვენი ყვავილები. უამაზესია. ვიკა და თაკო. ძალიან მომწონს, როგორ გამოგვივიდა. ძალიან ლამაზია. ძალიან დიდი მადლობა ელენე. შეყვარებული თაკო რადიკალურად იცვლება?
It's an era. All to swear home is, that's war, Aladami and Tanarak, Swishnovish, or a bully, Namegopari, Transition Degum, Gonier, and that's a proposed Pali Haradami and Tanda, Shane Nam to Sahes. I trained, we took it to see our theatre of his twist. Ah, that's a horrible game. Salim Kargi Tako, give Picria sat there, Gorik Nebus, that is Lishamdek. No, it's a very absurd mouth in a stamp. Adam Yanabis, all to sweet hardabit with Slabit, with Slabaracha Dulebebe, Magram, no Harats me Picria, Mindorum, Condeschemi, Sakmerat, Davids, Camindorgan, Vitar, Mama Walshida, Gastes, Sakatolos Park Labs, Samadok Aria, Shizra, Missinit Versheva Struleda, Ramis Nevit Stamp, Cham, Mindaro, Miss Nevit, so that's on the question Sulebulim Condes. My dad's on the Bulliver was saying never. I'm going to go to the house. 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 I'm going to go to the house